საპირებს პრეზიდენტი უცხოური გავლენის გამჭირვალობის კანონ პროექტთან დაკავშირებით დადებს ვეტოს თუ არ წარადგენს მოტივირებულ შენიშვნებს, არა და არასდროს ვეტოს დადებით არ შევალ ყალბ ხელოვნურ მატყუარა მოლაპარაკებებში. სწორედ ასეთი განცხადება მოვისმინეთ დღეს დილით პრეზიდენტისგან. ეს არის გზა, მცდელობა ყოველ შემთხვევაში, რომ საქართველო, რომელიც იდგა მყარად შუა გზაზე კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ და გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნის მოლოდინში, რომ ამ შუა გზიდან, ამ ძალიან სერიოზულ გზიდან გადაყვანილი ყოფილიყო და დაბრუნებულ ყოფილიყო წარსულში. ძალიან გარკვეულად ჩვენ მეგობარ ქვეყნების წარმომადგენლებს აუხსენი, რომ არავითარ შემთხვევაში მე ჩემი ვეტოს დადებით არ შევიდოდი რაღაცა ყალბ ხელოვნურ მატყუარ მოლაპარაკებებში. არა და არასოდეს. იმიტომ რომ მე არ ვუღალატებ იმ სულისკვეთებას, რომელიც არის დღეს ამ ქვეყანაში და რომელსაც ჭირდება, რომ გზა გაეხსნას. მე ვიქნები ამ გზის გამხსნელი, არავინ არ ფიქრობს, რომ შეიძლება გამოიყენო საქართველოს პრეზიდენტი იმისთვის, რომ ამ ხელისუფლებას რაღაცა სახე გადაურჩინო. დღეს ეს საკითხი არ დგას, დგას საქართველოს გადარჩენის საკითხი.